Bienvenidos a la Universidad de Burgos. Etili igost kveni mogzaneba Burgosis sakhelmifo universitetshi. Chemi sakhelia Elena Vicente. Me gakhlavat Burgosis universitetis saertashorisho internatsionalizatsiisa da mobilobis vicerektori. Chontvis sasikharuloa is fakti rom momavali sastavlo tslistvis samagistro programaze miwigeb studentebs sakartvelodan. Burgosis universiteti parto da kharisxia sagamatlebol programes tavazob studentebs, romlebits sakmaot kargad aris dakavshirebuli shesabamis industrial sektortan, rats ganapirobebs samagistro programebis akademiuri ხარისხის მაღალ დონეს. Კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ბურგოსის უნივერსიტეტში. დარწმუნებული ვარ, რომ აქ გატარებული პერიოდი თქვენთვის დაუვიწყარი გამოცდილება იქნება. Quería daros las gracias a la vuestra universidad por la ყოველის ამინდა მადლობა გადავხატო კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტ ჩვენს უნივერსიტეტთან ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმის გაფორმებისთვის. კეთილი იყოს იმ სტუდენტების მობრძანება, რომლებსაც სურთ ღვინისა და მისი კულტურის სამაგისტრო პროგრამაზე სწავლის გაგრძელება ბურგოსის უნივერსიტეტში. ეს მაგისტრატურა დაგეხმარებათ თქვენი ცოდნის გაღრმავებასა და სრულყოფაში. უაღრესად მოხარულები ვიქნებით ქართველი სტუდენტების მიღებით ჩვენს უნივერსიტეტში. Ხოლო ჩვენ მზადვართ თქვენს უნივერსიტეტთან ერთად ვიმუშაოთ სამეცნიერო კვლევით პროექტებზე, ერთად ხელმძღვანელოთ და გავუწიოთ კოორდინირება საერთო სამაგისტრო ნაშრომებს. ასევე ბურგოსის უნივერსიტეტი გამოთქვამს სრულ მზაობას ითანამშრომლოს თქვენი უნივერსიტეტის მიერ შემოთავაზებულ წინადადებებზე.